ძვირფასო მაყურებლებო, დღეს Simulexe Racing-ის არხზე მე ლევან მიმინოშვილი წაუძღვების საქართველოს დიჯიტალ ბოლების ჩემპიონატს, რომელიც ჩატარდება Assetto Corsas პლატფორმაზე. დღევანდელი ეტაპის ორი რბოლა კი გაიმართება იტალიის დედაქალაქ რომის ჩრდილოეთით გავაგებულ Vallelungas ტრასაზე. Თქვენს ეკრანებზე კი ვარჯიშების ბოლო წამები არის, სადაც როგორც ხედავთ, სანდრო თავართქილაძემ აჩვენა საუკეთესო დრო, მასთან ერთად დათა ქაჯაია და დათუაშვილი არიან მეორე მესამე პოზიციაზე, მხოლოდ ორი მეათედით ჩამორჩება ქაჯაია, ხოლო დათუაშვილი სამი მეათედით. დაუბრუნდეთ ისევ და ისევ ტრასას, ორი რბოლა გაიმართება, როგორც გითხარით ამ ეტაპზე, ხო ეს ეტაპი იქნება რიგით მეორე ამ ჩემპიონატში, სადაც სანდრო თავართქილაძე ლიდერობს საერთო ჩათვლაში 50 ქულით, მან საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპის პირველი რბოლა მოიგო, სანდროს 5 ქულით ნიკა კობოსნიძე ჩამორჩება საერთო ჩათვლაში, ხოლო მესამე ადგილზე 52 ქულით გიორგი ნოზაძეა, რომელსაც პირველი ეტაპის მეორე რბოლა დაასრულა გამარჯვებით. ამხელა პაუზების შემდეგ ავტოსპორტის მოყვარულებს, როგორც გვეღირსა რაღაც შეჯიბრი, რომელიც ძალიან საინტერესოა, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია Simulexe Racing-ს და საავტომობილო სპორტის ფედერაციას. ეს კი თქვენს ეკრანებზე კვალიფიკაცია, რომელიც დაიწყო უკვე მე გეტყვით აქვე ფორმატს დღევანდელი რბოლის, ჯერ ჩატარდება 15 წუთიანი კვალიფიკაცია, სადაც საუკეთესო დროს, რომელიც ბოლელიც აჩვენებს, შესაბამისად დაიწყებს რბოლას პირველი პოზიციიდან, ხოლო შემდეგ მიყვებიან საუკეთესო დროების მიხედვით მეორედან. შემდეგ აქვე გეტყვით რომ 22 ბოლელი არის დარეგისტრირებული დღევანდელ რბოლაზე, ვიმედოვნოთ რომ 22-ვე შეძლებს მონაწილეობის მიღებას, რაც უფრო მეტი ბოლელია, მით უფრო საინტერესოა, რა თქმა უნდა, რბოლა. გავაგრძელებთ კვალიფიკაციის ფორმატს. კვალიფიკაციის დასრულების შემდეგ აუცილებლად დარჩით ეკრანებთან, რადგან 4 წუთში დაახლოებით დაიწყება უკვე თვითონ რბოლაც. რბოლა იქნება 7 წრიანი, ხოლო პირველი რბოლის გამარჯვებული, მეორე ეტაპის პირველი რბოლის გამარჯვებული დაიწყებს უკვე შემდეგ რბოლას მეათე პოზიციიდან, ანუ მესამე რბოლა, უბრალოდ მეორე რბოლა, პირველი კვალიფიკაციის შემდეგ იქნება ერთი რბოლა და შემდეგ მეორე რბოლა, რომელიც დაიწყება უკვე რევერსულად, ასე ვთქვათ, პირველი ათეული, რომელიც დაასრულებს პირველ რბოლას, დაიწყებს მეორე რბოლაში პირიქით, ანუ პირველ ადგილზე გასული დაიწყებს მეათე ადგილიდან, მეორე ადგილზე გასული მეცხრე ადგილიდან, მესამე ადგილზე გასული მერვე ადგილიდან და ასე შემდეგ. ჯერჯერობით გამახურებელ წრეზე არიან, როგორც ხედავ ბოლელები, აი დათა ქაჯაია თქვენს ეკრანებზე, რომელიც გადის ბოლო მოსახვევს ტრასის და გავა პირველი საკვალიფიკაციო ეტაპზე. პირველი მოსახვევი არის ძალიან საინტერესო, ამიტომ სტარტი არ გამოგრჩეთ ტრასის, პირველი, მეორე და მესამე მოსახვევი, რომელსაც კურვე გრანდე ქვია, რომელსაც აქვს მხოლოდ ერთი ტრაექტორია და სხვა შორის ვარჯიშებზე, როდესაც ბიჭები ვარჯიშობდნენ, სამყაროდ სტარტში პრობლემებიც იყო ხშირად, ნახოთ როგორ იქნება ამჯერად სტარტი. დათა ქაჯაია თქვენს ეკრანებზე პირველ სექტორში არის. დათა ჯერჯერობით მან ვარჯიშებზე ლიდერ სანდრო თავართქილაძეს ჩამორჩა 213 მე-1000-ით. ნახოთ კვალიფიკაციაში რა დროს აჩვენებს დათა. ჯერჯერობით გადაამუხრუჭა დათამ მოსახვევში, ეს არის მოსახვევის სახელად კიმინი 1 და კიმინი 2, მარჯვნივ მიდის მოსახვევი დაახლოებით 90 გრადუსიანი, შემდეგ მე-6 მოსახვევი უსახელოა, რადგან გადის ფაქტურად სწორად მარცხნივ, მე-7 მოსახვევი გაიარა კამპანიანო, ეხლა დათა ქაჯაია და შედის სორატეში მერვე მოსახვევში, მე-9 მოსახვევსაც მე-9 მოსახვევის ბმული გაიარა, შემდეგ იწყება სემაფორო, მე-11 მოსახვევი, რომელსაც გადის დათა, შემდეგ ძალიან რთული მოსახვევია მე-12 მარცხივ ტორნანტინო, აქაც გადაამუხრუჭა დათამ, შემდეგ მარცხნივ ესე ქვია მე-13 მე-14 მოსახვევს და შემდგომ მარჯვნივ წავა მოსახვევში დათა, რომელსაც ქვია რომა და აქვე დაასრულებს პირველ წრეს. ნახოთ დათა რა დროში გაივლის, შედის ახლა ბოლო მოსახვევში დათა, ნახოთ მე-4 სიჩქარით 150 კმ/სთ აკრიფა დათამ 1
45 და 174 მე-1000-ით ჯერჯერობით პირველ პოზიციაზეა და თო ნახოთ დაასრულებს მეორეზე ნოზაძე, ხიზანიშვილი, სვანიძე, აქვე კობოსნიძე მეორე პოზიცია, მეორე აჩვენა თავართქილაძე, მეორე როგორც ხედავთ დათა გაჯაია ჯერჯერობით პირველ პოზიციაზე არის, არ გამორიცხავ რომ სანდროს შეუშალეს კიდევაც, თუნდაც სხვა მონაწილეობა, რადგან ვარჯიშებზე ცოტათი უკეთესი დრო ჰქონდათ დათასაც და სანდროსაც, საინტერესო ბრძოლა გველის ნამდვილად. ესე კარზე სანდრო თავართქილაძე, ჩემპიონატის ლიდერი, 50 ქულით ლიდერობს სანდრომ, ამ პირველი ბოლა დაასრულა პირველ ადგილზე, ხოლო მეორე ბოლა მეოთხე ადგილზე, 10 წუთი რჩება ბოლელებს იმისთვის, რომ აჩვენონ მათთვის საუკეთესო დრო, რაც შეიძლება წინა პოზიციებიდან დაიწყონ, ჯერჯერობით 10 ბოლელი არის გამოსული, აქაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბოლელებმა გაიარონ წრედა, რა თქმა უნდა, აჩვენოს რაღაც დრო მაინც, რომ გავიდნენ ბოლაში საუკეთესო პოზიციებიდან, ჯერჯერობით 11 ბოლელი არის, რომელმაც აჩვენა საუკეთესო წრე სანდრო თავართქილაძე თქვენს ეკრანებზე. ამ მომენტისთვის სანდრო მეორე პოზიციაზე არის, ჩამორჩება 282 მე-1000-ით დათას. კობოსნიძე ამასობაში მესამე პოზიციაზე არის, მან საკმაოდ კარგად იარა პირველ ეტაპზე, მეოთხე და მეორე პოზიცია დაიკავა ორი ბოლის ჯამში და 45 ქულით მეორე პოზიციაზეა საერთო ჩათვლაში. ნიკან ისე სანდრო, რომელსაც წინ ასე ვთქვათ ტრეფიკი ყავს სხვა ბოლელების. ეს კი დათა ქაჯაია ბრწყინვალე დრო 1 წუთი 44 წამი და 930. კოპალეიშვილი მესამე პოზიციაზე გადავიდა 645 მე-1000-ით სხვაობა ნიკა კოპალეიშვილსა და ქაჯაიას შორის. ნახოთ კვალიფიკაციაში ესე ერთად მიდიან ჯერჯერობით ბოლელები, ესეც ტაქტიკაზეა დამოკიდებული, რამდენად გვიან გამოხვალ, რომ სუფთა ტრასა შეგვდეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის. 15 ბოლელია უკვე რომელმაც აჩვენეს დროები. პირველი ხუთეული ქაჯაია, თავართქილაძე, კოპალეიშვილი, დათუაშვილი და ნოზაძე, კობოსნიძე, როგორც ხედავთ, მეხუთე პოზიციაზე გადავიდა. წამსადებს აი ხე როგორ დაიჭირა თუ დაინახეთ ნიკა კოპალეიშვილმა თავისი მანქანა და ჯერჯერობით ის მესამე პოზიციაზეა და ცდილობს როგორც ჩანს რომ გაუშვას წინ ბოლელები, რათა თვითონ შეძლოს შემდგომ მარტივად სწრაფი წრის ჩვენება. გიორგი დათუაშვილი თქვენს ეკრანებზე მეოთხე პოზიციაზე, ისიც გაჩერდა, გაატარა მან უკან მომავალი მანქანა. ნახოთ გიორგი დათუაშვილი რას იზამს, ჯერჯერობით დათუაშვილი ჩამორჩება 8-9 მე-1000-ით ლიდერ დათა ქაჯაიას. თავართქილაძემ გააუმჯობესა თავისი დრო 198 მე-1000-ით სხვაობა ქაჯაიას და თავართქილაძეს შორის. ძალიან საინტერესოა რომელი დაიწყებს ამ ორიდან. პოულიდან აი სანდრო ჩამორჩა, უფრო და უფრო ჩამორჩება ჯერჯერობით. ნახოთ აჩქარებას გააკეთებს ბოლო მოსახვევში გამოვიდა სანდრო და ნახოთ სწრაფწრეზე რას იზამს თავართქილაძე. ქაჯაია ჯერჯერობით ლიდერობს საკვალიფიკაციო ეტაპს. ურვე გრანდეს გადის სანდრო და საინტერესოა ნამდვილად იქ როგორც ხედავ ტურიაშვილმა აჩვენა მე-7 პოზიცია. ჩამოვთვალოთ 10-ეული ქაჯაია, თავართქილაძე, კოპალეიშვილი, დათუაშვილი, ნოზაძე, კობოსნიძე, ტურიაშვილი, ბობოხიძე, ხიზანიშვილი, სვანიძე. 15 ბოლელი არის ჯერჯერობით, რომლებმაც აჩვენეს დრო, მე-11 და მე-15 პოზიციამდე გალობლიშვილი, არჯევანიძე, მელაძე, გამყრელიძე და კახელიშვილი, რომელიც 7.6 წამს აგებს დათა ქაჯაიასთან. ლუკა ტურიაშვილი თქვენს ეკრანებზე მე-7 პოზიციაზე გადაამოხრუჭა ლუკამ ცოტათი, მაგრამ წინ მას ტრეფიკი არ ყავს, აქედან გამომდინარე ლუკას შეუძლია კარგი დრო აჩვენოს. ჯერჯერობით ის მე-7 პოზიციაზეა. ნახოთ ლუკას მანქანაში დამაგრებული კამერით დანახული ვალელუნგას ტრასა. მოусმინოთ ძრავის ხმასაც, საინტერესოა.
ნამდვილად BMW-ს ხმა, თან ისიც ძალიან საინტერესოა, რომ უკანა წამყვანი თვლები არის ამ მანქანაზე და გაცილებით უფრო თუნდაც ლამაზი არის საყურებლად, როდესაც უკანა წამყვანი საბურავებით ეჯიბრებიან ერთმანეთს. ლუკა ტურიაშვილი თქვენს ეკრანებზე მე-7 პოზიციაზე ჩამორჩება წამით და 125 მე-1000-ით ლიდერს 52 ნომრით. ნახოთ ასრულებს წრეს ლუკა, დაველოდოთ რა დროში გაივლის ტურიაშვილი. ტურიაშვილმა როგორც ჩანს ვერ გააუმჯობესა თავისი დრო, დარჩა ჯერჯერობით მე-7 პოზიციაზე. ნიკა კობოსნიძე თქვენს ეკრანებზე, რომელიც 974 მე-1000-ს აგებს ლიდერთან. ნიკა კობოსნიძე მე-6 პოზიციაზე არის ჯერჯერობით. გამყენძემ აჩვენა დრო 3 წამი და 514 მე-1000 მე-15 პოზიციაზე. გადავიდა გამყენძე, ასევე კიკნაძემ გააუმჯობესა დრო მე-10 პოზიციაზე გადაინაცვლა. კიდევ ერთი ბოლელი დაემატა კიკნაძე, ვარათებიც 5 წამი და 859 მე-1000 არის ჩამორჩენა. თქვენს ეკრანებზე ისევ და ისევ ნიკა კობოსნიძე, რომელსაც წინ როგორც ხვდები კახელიშვილი ყავს, რომელიც გაიწია და გაატარა. რამდენად სწორად მოხდა ეს, რადგან შიგნიდან ცდილობდა გასწრებას, მაგრამ საბედნიეროდ კონტაქტი არ ყოფილა ბოლოებს შორის. ნახოთ ნიკა ჯერჯერობით მე-6 პოზიციაზეა, ეცდება, ეხლა დაიწყო მან თავისი უსწრაფესი წრე და ეცდება რომ აჩვენოს საუკეთესო დრო. კუბე გრანდეს გადიოდა ნიკა, ეს კი სანდრო თავარტკივაძე თქვენს ეკრანებზე, რომელიც ასრულებს ეხლა თავის წრეს. ძალიან საინტერესოა რას იზამს სანდრო, ცოტა არა, საკმაოდ როგორც ჩანს სანდრომ შევიდა პიტსტოპში, რათა თავიდან დაიწყოს წრე. გიორგი ნოზაძე მე-5 პოზიცია, 960 მე-1000 ჩამორჩენა. ნახოთ შიგნიდან ნოზაძის ბოლიდი, მანქანა. ამ მომენტისათვის დაახლოებით 150-160 კმ/სთ მე-4 სიჩქარე, მესამე სიჩქარეში ჩამოაგდო გიორგი, მე-5 პოზიციაზეა ის და გადის ახლა ახალ წრეზე. ნახოთ რას იზამს ნოზაძე. ნოზაძე შეგახსენებთ მესამე პოზიციაზე არის საერთო ჩათვლაში. მან მეორე რბოლა გამარჯვებით დაასრულა პირველი ეტაპის. ხოლო პირველ ბოლოში მერვე პოზიციაზე გავიდა გიორგი. მე-4 პოზიციაზეა ამ მომენტისათვის ნოზაძე. ნახოთ სწრაფწრეზე გავიდა, წუთი 44 და 930 მე-1000 აქვს გიორგის გასაუმჯობესებელი. დათა ქაჯაიას დრო არის ეს. 2 წუთი და 45 წამი კულმინაციას აღწევს უკვე კვალიფიკაცია. ნახოთ ძალიან ცოტა არის დარჩენილი. გადაამუხრუჭა ცოტათი გიორგი. მეორე სექტორში არის, როგორც ხვდები, ბატონო გიორგი მეორე სექტორში არის. გადის მოსახვევს ტორნანტინოს. შემდგომ ესე მე-13 მე-14 მოსახვევი და ნახოთ როგორ დაასრულებს ნოზაძე. საინტერესოა, ხო სარჯველაძემ აჩვენა მე-16 დრო, წუთი 49 და 783, 4 წამი და 8 შეცდომა დაუშვა მწირები გიორგიმ. ძალიან აგრესიულად შეუტია ქერბებს, ეგრეთ წოდებულ ბორდიუს ეძახდნენ, ჩვენ დაუძახოთ ქერბი, რადგან რო კარგად ჟღერს, მე მგონი. ნახოთ გიორგი გადის ბოლო მოსახვევს, სახელად რომა. ნახოთ მისი დრო როგორი იქნება, წუთი 44 და 9 არის დათას დრო. ნოზაძემ ვერ გააუმჯობესა 926. თითქმის 1 წამი წააგო მისი საუკეთესო დრო კი 717
მე-1000-ით უფრო ნელი იყო ვიდრე დათასი. სანდრო ქაჯაია გადაამუხრუჭა სანდრომაც. რთული ტრასაა საკმაოდ. ხშირად კარგავს მანქანა კონტროლს თან, როდესაც კვალიფიკაცია და გიწევს აგრესიულად შეუტიო ქერბებს. რთულია, უცებ ნერვების თამაშიც არის კვალიფიკაცია. წუთზე ნაკლები რჩება. ნახოთ სანდროს კიდევ ერთი შანსი დარჩება სავარაუდოდ ამის შემდეგ თუ მოახერხებს იგი გასვლას. სანდრო შედის ტორნანტინოს მოსახვევში, შემდგომ ესე 13-14 მოსახვევი მარცხნივ და შემდგომ იქნება მარჯვნივ და ამის შემდეგ უკვე ბოლო მოსახვევამდე რამოდენიმე მეტრი და მოსახვევი რომა და ვნახოთ სანდროს დაველოდოთ. შედის ბოლო მოსახვევში. დააჭირა უკვე გაზის პედალს ფეხი და ვნახოთ სანდრო როგორ დაასრულებს ამ წრეს. ბრწყინვალე წრე სანდროსი, მაგრამ რა მცირე ჩამორჩენა იქ დათუაშულმაც გააუმჯობესა დრო. სანდრო ჩამორჩა მხოლოდ და მხოლოდ 44 მე-1000-ით. ბრწყინვალე დრო აჩვენა, მაგრამ აი ეს არის ზუსტად ბოლები, რაც ჩვენ გვინდა. აი ესეთი სხვაობა უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება საინტერესო იყოს. დრო ამოიწურა საკვალიფიკაციო ეტაპის, მაგრამ ვინც სწრაფ წრეზე არის დაასრულებს თავის სწრაფ წრეს და თუ გააუმჯობესებს თავის დროს, რა თქმა უნდა, ჩაითვლება. ეს როგორც ხდება სტანდარტულად კვალიფიკაციაზე, ვნახოთ სანდრო კიდევ ერთ წრეს აჩვენებს თუ არა. 19-მა ბოლელმა აჩვენა წრე ათეული ქაჯაია თავადკილაძე, დათუაშვილი კოპალეიშვილი, კობოსნიძე ნოზაძე, ტურიაშვილი ბობოხიძე, რომელიც ახლა გააუმჯობეს თავის დრო და მერვე პოზიციაზე გადავიდა. ხიზანიშვილი და კიკნაძე არიან ათეული. აი აქ პატარა შეცდომა ახტა ქერბზე. სანდრო 54 მე-1000-ის საოცარია ზოგადად ავტოსპორტი. აი ესე Sim Racing-შიც, Digital Racing-შიც აი ესეთი მცირე ჩამორჩენებია, რაც ავამაზებს ნამდვილად ნებისმიერ ავტოსპორტს. რაც ადასტურებს იმას, რომ იუველირების სპორტი არის ზოგადად ავტოსპორტი. მცირედი დეტალებისგან შედგება, რომელიც საბოლოო ჯამში აი ზუსტად ეს 44 მე-1000-ი არის. სანდრო ასრულებს კვალიფიკაციას. ნახოთ ბოლო მოსახვევი გაიარა, საინტერესოა რა დროს აჩვენებს სანდრო. არა, ვერ გააუმჯობესა სანდრომ და აქვე დასრულდა საკვალიფიკაციო ეტაპი დათა ქაჯაიას გამარჯვებით. სანდრო თავარდქილაძე მეორე პოზიცია, ხოლო მესამე პოზიციაზე დაიწყებს ნიკა კოპოსნიძე. თქვენ კი არ მოწდეთ ეკრანებს, შევისვენოთ რამოდენიმე წუთით.
დავუბრუნდეთ რბოლას რამოდენიმე წამში უკვე დაიწყებენ ბოლები ამ ძალიან საინტერესო რბოლას მესამე რბოლა ხოლო მეორე ეტაპი ჩატარდება ვალელუნგას ტრასაზე კვალიფიკაცია შეგახსენებთ ქაჯაიამ მოიგო დათა ქაჯაიამ რომელმაც წინა ეტაპში პირველ ბოლაში მეორე პოზიციაზე გავიდა ხოლო მეორე ბოლაში მე-16-ზე დაასრულა დათამ წუთზე ნაკლები რჩებათ უკვე ბოლელებს იმისთვის რომ აიღონ სტარტი ნახოთ როგორ გაიმართება შეგახსენებთ პირველი მეორე და მესამე მოსახვევი კურვე გრანდეთ წოდებული მოსახვევი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ტრაექტორიით ანუ მხოლოდ ერთი ტრაექტორიით შეიძლება ამ მოსახვევის გავლა და ძალიან საინტერესო იქნება ამდენი ბოლელი როგორ ჩაეტევიან ამ მოსახვევში 19 ბოლელი დასტარტავს დღევანდელ რბოლას რამოდენიმე წამიღარჩება მარცხნივარი დათა ქაჯაია მარჯვნივ სანდრო თავარტკილაძე დაველოდოთ სტარტს ორი წითელი, სამი წითელი, 4 წითელი, 5, 6 წითელი ჩაქრა 6-ვე წითელი ნახოთ დავაკვირდეთ ჩაკეტა დათამ ტრაექტორია სანდრო დარჩა მეორე პოზიციაზე ნახოთ სტარტში მოსახვევში როგორ შევლენ უკვე მარჯვენა მხრიდან უტევს კობოსნიძეს სანდროს მაგრამ სუფთად ჯერჯერობით სუფთად დაიწყეს როგორც ჩანს ბოლელებმა კიკნაძე გადავიდა მე-9-დან მე-10 პოზიციაზე ჯერჯერობით გადაამუხრუჭა ეხლა დათამ კობოსნიძეს და დათუაშვილს შორის არის საბურავში ბრძოლა თუ დააკვირდებით კინინი ორში იყო ეს ბრძოლა ჯერჯერობით წინ არის კობოსნიძე დათუაშვილი უტევს მას ლიდერი არ შეცვლა ქაჯაია პირველ პოზიციაზე თავარტკილაძე მეორეზე მესამე პოზიციისთვის ძალიან დაძაბული ბრძოლა არის გარე ტრაექტორიიდან მწყინვალე იყო ნამდვილად დათუაშვილმა შესანიშნავი მანევრით გადაასრულა მაგრამ შიდა ტრაექტორიაში დარჩა როგორც ხედავთ კობოსნიძე ნახოთ საბურავში რამოდენიმე მოსახვევი გვერდზე გაიარეს ბოლელებმა ბრავო ნამდვილად წინვალე ბრძოლა მაგრამ სამწუხაროდ აქ ძალიან ბევრი პოზიცია დაკარგა დათუაშვილმა მესამე პოზიცია მე-6-ზე გადავიდა ეხლა მთავარია ნერვებმა არ უნტყუნოს და სუფთად ვიბრძოლოთ ჯერჯერობით კობოსნიძე მესამე პოზიციაზეა კონტაქტი და აქ კოპალეიშვილს დაკარგა დაეჯახა კიდევ ერთხელ კიკნაძეს კოპალეიშვილი როგორი არეულობაა დააკვირდით ეხლა ტრასაზე კობოსნიძე მოცილდა ამ არეულობას ასევე ბობოხიძეც მე-4 პოზიციაზე მე-5 პოზიციისთვის კი ბრძოლა გრძელდება მე-5-ზეა კოპალეიშვილი მე-6-ზე ნოზაძე ნახოთ როგორ გაინაწილებენ პოზიციებს ჯერჯერობით ქაჯაიას და თავარტკილაძეს შორის ნახევარ წამზე ნაკლებია სხვაობა იმიტომ რომ ლიდერობისთვის ბრძოლა იქნება აქ შეტევა ხიზანიშვილი უტევს როგორც ხედავთ გალობლიშვილს ტურიაშვილი არის მე-9 პოზიციაზე მე-10-ზე ხიზანიშვილი აქ კი ერთ-ერთი ბოლიდი გაჩერებული არის ტრასაზე აქ კი ბრძოლა ლიდერობისთვის აი ეს ნამდვილად საინტერესოა ნახოთ როგორ დასრულდება ამუხრუჭებს იქ დათა როგორც დავინახე დათას და სანდროს შორის საინტერესო ბრძოლა უნდა იყოს პირველი პოზიციისთვის ჯერჯერობით ლიდერობს ქაჯაიას 3-დან 4 ფარგლებში ტრიალებს სხვაობა კობოსნიძე მესამე პოზიციაზე უკვე 2 წამს აგებს ბობოხიძე მე-4 კოპალეიშვილი მე-5 ნოზაძე მე-6 ნახოთ ჯერჯერობით სიმშვიდე არის ტრასზე და ერთმანეთს არ ებრძვიან ბოლელები დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები ყველაზე ახლო ბრძოლა ლიდერობისთვის არის ქაჯაიას და თავარტკილაძეს შორის სწორედ ეს გვინდა მაყურებლებსაც რომ ლიდერობისთვის იყოს ესეთი დაძაბული ბრძოლა ესეთი ახლო ბრძოლა ჯერჯერობით ნახევარი წამია სხვაობა დათას და სანდროს შორის მეორე წრეზე არიან ბოლელები ნახოთ აი სანდროს მანქანიდან დანახული კადრი რამდენად აი აქ თითქოს დაკარგა სანდრო მანქანა მაგრამ ნუ აქ უკანა წამყვანი თვლის დამახასიათებელია რომ შეიძლება მოგიწიოს ხანდახან მანქანას და ასე ვთქვათ ჭიდაობა
ქერბებზე ძალიან სუფთად ადიან დათაც და სანდროც. ჯერჯერობით 6 მეათედია მათ შორის სხვაობა. პირველი სამეული არ იცვლება იქ ქვემოთ. ბრძოლა არის მე-16 პოზიციისთვის. იცვლება კახელიშვილი გადავიდა მე-16 და მე-18-ზე. თენგო გეჯაძე თქვენს ეკრანებზე მე-16 მე-17 პოზიციისთვის ბრძოლა კიკნაძესთან. საინტერესოა, რა თქმა უნდა, იმით ეს ღონისძიება და ეს შეჯიბრი, რომ ნებისმიერს აქტიურად ეძლევა საშუალება, რომ გამოცადოს თავისი ძალები სხვადასხვა ტიპის ბოლელებთან, პროფესიონალებთან, ასევე სიმ რეისინგის პროფესიონალებთან კი შეტევა ბრწყინვალედ კიკნაძემ მე-16 პოზიციაზე გადაინაცვლა, მაგრამ ორივემ დატოვეს ტრანსფარგლები. იქ ბრძოლა არის სვანიძეს და მელაძეს შორის, ასევე მელაძე თქვენს ეკრანებზე დაზიანებული აქვს მას თავისი ავტომობილის წინა მხარე. ასწრებს მას არჯევანიძე მე-14 პოზიციაზე გადაინაცვლა დათომ, ხოლო მეუდი მე-15-ზე. კი მეუდმა როგორც დავინახე კიდე იბძვიან მეუდი და დათუნა მე-14 მე-15 პოზიციისთვის. საინტერესოა ვნახოთ. აი ზუსტად ეს არის საინტერესო ორი თაობის წარმომადგენელი ტრასაზე. სიმ რეისინგში ეჯიბრებიან ერთმანეთს. ამდენად საინტერესო და სასიამოვნო საყურებელია. კი ლიდერებს დაუბრუნდეთ ქაჯაია და თავართქილაძე. წამი კი არა, ნახევარ წამზე მეტიც არ ყოფილა ფაქტიურად ჯერჯერობით. სხვაობა ვნახოთ, დაველოდოთ. შეტევას ამზადებს სანდრო, როგორც ჩანს, მაგრამ დათა რა თქმა უნდა ძალიან გამოცდილია, არაფერს არ დაუთმობს. თავართქილაძეს უშეცდომოდ დადიან ჯერჯერობით ტრასაზე. ამასობაში კობოსნიძეც რო გითხრათ, რომ ძალიან ჩამორჩება თქო, არა, რადგან სტარტის მერე ნახოთ 2 წამნახევარი რო იყო სხვაობა, დარჩა ეს სხვაობა, ხოლო რეზი ბობოხიძე არის მე-4 პოზიციაზე, რომელიც წამს აგებს კობოსნიძესთან. ხაჯაიას და თავართქილაძეს შორის კი გრძელდება ორთა ბრძოლა. აკი შეტევა სვანიძე და არჯევანიძე, გამყრელიძე და სვანიძე უკაცრავად, როგორც ჩანს, დაუთმო გამყრელიძემ პოზიცია სვანიძეს, მაგრამ არა შიდა ტრაექტორით დარჩა ბრწყინვალედ. ნახოთ 4-ვე საბურავით კი დატოვა, მაგრამ ბრძოლა იყო ნამდვილად სუფთად, რაც თავარია, მაგრამ შიდა ტრაექტორით ცდილობდა გამყრელიძე დაებრუნებინა თავისი მე-12 პოზიცია. ნახევარ წამამდე გაიზარდა მათ შორის სხვაობა. დაველოდოთ რა იქნება ამასობაში. ქაჯაიას და თავართქილაძეს შორის ბრძოლა გრძელდება. მოდუნების საშუალებას არ აძლევს სანდრო. როგორი მნიშვნელოვანი იყო ის 44 მე-1000-ი, რომელიც წააგო სანდრომ დათასთან, წარმოიდგინეთ. შვენიერი კადრი. როგორ ახლოს არის, სულ ცდილობს დაენახოს სარკეებში. დათა სანდრო 6 მე-10-მდე გაზარდა ჯერჯერობით დათამ. ოდნავ ამოსუნთქვის საშუალება მიეცემა, რადგან ზუსტად 1 მეტრზე მეტი გაიზარდა, ფაქტობრივად 2 მეტრი იყო სხვაობა. მანქანებს შორის აქ კი რა ბრძოლა არის, დააკვირდით ტურიაშვილს და კიკნაძეს შორის. კიკნაძეა წინ, ნახოთ ლუკა უტევს შიდა ტრაექტორიაშია ლუკა, დარჩება ალბათ წინ. ბრავო, მაგრამ არა მარცხნიდან შიდა ტრაექტორიაში რჩება კიკნაძე წინ ჯერჯერობით პოზიციით. კიკნაძეა 14 მე-1000-ია, მათ შორის სხვაობა დააკვირდით გვერდ მიდიან. კიკნაძე და ტურიაშვილი ამ წამში ტურიაშვილი უკვე წინ აღმოჩნდა შიდა ტრაექტორიაშია და ბრწყინვალე მანევრით. ბრავო ლუკას ნამდვილად. ლამაზად შეუხვია კიკნაძე, ასე ვთქვათ, ნამდვილად კარგად დაიჭირა თავის მანქანა, მან კი დაკარგა პოზიცია, მაგრამ გაგვახარა ავტოსპორტის მოყვარულები ამ ლამაზი მანევრით.
ტურიაშვილმა კი პოზიცია მოიგო, რაც უფრო მთავარია ვიდრე ლამაზი მანევრი, ნახოთ კიდევ არ ნებდება, კიკნაძე გარე ტრაექტორით ცდილობს გადაამუხუჭა ორივემ. ჯერჯერობით ტურიაშვილი წინ არის, დაუბრუნდეთ ლიდერებს, ქაჯაია და თავარდქილაძე, როგორც ჩანს თავარდქილაძემ მოიკრიბა ძალები. და 2 წრით ადრე ამზადებს ვიმედოვნოთ რომ ვიხილავთ ბრძოლას ამ წინვალე ბოლოს შორის. ნამდვილად საქართველოს ყავს დათას და სანდროს სახით, ნამდვილად შესანიშნავი პროფესიონალები. დათა და სანდრო პირველ მეორე პოზიციისთვის იბრძვიან. საინტერესო იქნებოდა კობოსნიძეს სტარტში ამდენი ინციდენტი რო არ ქონოდა, რამდენად მოახერხებდა თუნდაც დათას და სანდროს უკან სტაბილურად სიარულს, რასაც ვუყურებ დროებს, კობოსნიძე შესანიშნავად ასპარეზობს რომ არა სტარტში. ის ინციდენტები, რაც მას მოუვიდა, სავარაუდოდ ახლოს იქნებოდა ნამდვილად დათასთან და სანდროსთან. ნიკა სტაბილურად, როგორც უკვე გითხარით, პირველ ეტაპზე, პირველ და მეორე ბოლოში მეოთხე და მეორე პოზიცია დაიკავა, ეხლაც მესამე რო დაიკავოს. თავის მეორე პოზიციას შეინარჩუნებს ჩემპიონატში, ხოლო მეორე ბოლის გამარჯვებული გიორგი ნოზაძე მე-6 პოზიციაზე არის ჯერჯერობით კოპალეიშვილთან. შეტევის მანძილზე არ არის, დაუბრუნდეთ ქაჯაიას და თავარდქილაძეს. ქაჯაიამ გადაამუხრუჭა, რაც ვერ გამოიყენა პრინციპში სანდრომ, რადგან სხვაობა მათ შორის დარჩა, როგორც ჩანს, შიდა ტრაექტორით გადაწყვიტა, რამაც სანდროს მისცა საშუალება რომ გადაეჭრა ტრაექტორია დათასთვის. ამ ჯერჯერობით დათა წინ დარჩა მარცხენა მხრიდან, აი უკვე ყველა მოსახვევში ცდილობს სანდრო შეუტიოს. აქ შეცდომა დაუშვა სანდრომ, რაც შეიძლება ძალიან გადამწყვეტიც აღმოჩნდეს, რადგან ეს დაკარგული 1/10 ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დარჩე თუნდაც სლიპსტრიმში და შეუტიო წინა მანქანას. ჯერჯერობით ლიდერი არ იცვლება, ქაჯაია, თავარდქილაძე, კობოსნიძე, ბობოხიძე, კოპალეიშვილი, ნოზაძე არის პირველი 6-ეული. აი უკან უკვე როგორც ხედავთ, ბობოხიძე ძალიან მიუახლოვდა კობოსნიძეს. ნახოთ რა სიზამს რეზო. საინტერესოა, ალბათ ცირედი შეცდომა დაუშვა კობოსნიძემ, რადგან 2 წამ ნახევარში იყო ის თავარდქილაძესთან და ეხლა უკვე 3 წამ ნახევრამდე გაიზარდა სხვაობა, მაგრამ ინტერესი მიეცა უფრო ბოლოს. რეზო დაეწია მას და ნახოთ შეტევას მოახერხებს თუ არა. ქაჯაია და თავარდქილაძე უკვე ბოლო წრეზე გავიდნენ, ნახოთ. კურე გრანდე და კიმინი 1 და 2 გაიარეს მათ უკვე. ნახოთ ბოლო წრეზე არიან ლიდერები, სხვაობა ნახევარი წამია დაახლოებით. კამპანიანო გაივლის დათა და სანდრო, ეხლა მოსახვევს შემდგომ მოდის მარცხნივ სორატე, რომელშიც მეორე სიჩქარემდე დააგდებენ ბოლელები დაახლოებით 50 კმ/სთ-მდე. სორატეს შემდგომ უკვე გავით მარცხნივ და მარჯვნივ მე-10 მოსახვევს პატარას, სწორედ რომელსაც გადიან ეხლა ბოლელები, შემდგომ მე-11 მოსახვევი სემაფორო, რომელშიც შევლენ დათა და სანდრო ცდილობს შეტევა განახორციელოს, მაგრამ როგორც ხედავთ, დათა ქაჯაიამ გაიმარჯვა, რასაც ვლოცავთ. თავარდქილაძე გავიდა მეორე პოზიციაზე, კობოსნიძე მესამე, ბობოხიძე მე-4, მე-5 კოპალეიშვილი. აი აქვე საინტერესო რამს თავაზობდნენ. კოპალეიშვილი, ნოზაძე, დათუაშვილი, მე-7, მე-8 ტურიაშვილი, მე-9 კიკნაძე, მე-10 ხიზანიშვილი. ასევე ქულებში პირველი 15-ეული შედის, შეგახსენებთ გალობლიშვილი მე-11, სვანიძე მე-12, გამყრელიძე მე-13, არჯევანიძე მე-14, ხოლო მე-15 პოზიციაზე მელაძე, დათა ქაჯაია თქვენს ეკრანებზე. რბოლის გამარჯვებული. ეს კი ნიკა კობოსნიძე, რომელიც
მესამე პოზიციაზე გავიდა საბოლოოდ გაჩერდა ისიც სავარაუდოდ იმისთვის რომ შევიდეს პიტსტოპში ამასობაში კი დასრულდა საქართველოს ჩემპიონატი დიჯიტალ რბოლებში მესამე რბოლა მეორე ეტაპის პირველი რბოლა რომელიც ჯამში მესამე არის რომელიც დათა ქაჯაია მოიგო აქვე კახელიშვილმაც და გეჯაძეც დაასრულებენ ბოლას რითიც უკვე დასრულდება საბოლოოდ ოფიციალურად 19-ვე რბოლელმა გადაკვეთეს ფინიშის ხაზი მიულოცოთ დათა ქაჯაიას პირველი გამარჯვება აკი ერთობიან რაც ნამდვილად კარგი არის თქვენ კი არ წახვიდეთ თქვენი ეკრანებიდან რადგან ეხლა კიდევ უფრო საინტერესო რამ იქნება პირველი ათეული როგორც უკვე რეპორტაჟის დასაწყისში გითხარით დაიწყებენ რევერსულად ანუ გამარჯვებული დათა ქაჯაია დაიწყებს მე-10 პოზიციიდან ხოლო მეორე ადგილოსანი სანდრო თავარდქილაძე მე-9 რაც უფრო მეტ ინტერესს მისცემს ბოლას ჩვენ კი რამოდენიმე წუთით შევისვენოთ და დაახლოებით 3 წუთში უკვე დაუბრუნდებით ჩვენ შემდეგ რბოლას დაუბრუნდეთ ჩვენ მეორე ეტაპის მეორე რბოლას, რიგით მე-4 რბოლა იქნება თლიან ჩემპიონატში. ხიზანიშვილი დაიწყებს როგორც უკვე გითხარით რევერსულად ხიზანიშვილი მე-10 ადგილზე დაასრულა რბოლა და აქედან გამომდინარე დაიწყებს მეორე რბოლას უკვე პირველი პოზიციიდან. მეორეზე არის კიკნაძე, მესამეზე კი ტურიაშვილი, მე-4-ზე დათუაშვილი. ეს იქნება პირველი 4-ეული, ჩვენ კი დაველოდოთ სტარტს. გამარჯვებული დაიწყებს მე-10-დან დათა ქაჯაია, ხოლო სანდრო თავარდქილაძე ჩემპიონატის ლიდერი მე-9-დან, მე-5 წითელი, მე-6 წითელი აინთო. ჩაქრა 6-ვე წითელი,
კარგად დაიძრა ხიზანიშვილი ნახოთ საინტერესო ბრძოლა იქნება დათუაშვილის შემოვარდა შიდა ტრაექტორიაში ნახოთ ყურე გრანდეს როგორ გაივიან ბოლები და გადავარდა ერთ-ერთი ბოლი როგორც დავინახე მაგრამ ჯერჯერობით ლიდერებს შორის ინციდენტი არ მომხდარა ხიზანიშვილი დათუაშვილი კიკნაძე გადავარდა მგალობლიშვილი როგორც ჩანს აკი უტევს გადაამუხრუჭა ხიზანიშვილმა ლიდერობს ჯერჯერობით ის გადავარდა ტრასიდან როგორც დავინახე დათუაშვილი ტურიაშვილი გადავიდა მეორე პოზიციაზე კიკნაძე არის მესამეზე ხიზანიშვილი ტურიაშვილი კიკნაძე ნოზაძე ბობოხიძე ნოზაძე გადავიდა უკვე მეოთხე პოზიციაზე ბრძოლა გრძელდება ნახეთ ტურიაშვილს და კიკნაძეს შორის შიდა ტრაექტორიაშია ჯერჯერობით ლუკა დარჩა შეინარჩუნა მან მეორე პოზიცია კიკნაძე მესამეზეა მას თავის ხრივ უტევს რა თქმა უნდა არ უნდა დააუწყდეს ამდენ შეტევაში კიკნაძეს რომ მას უკანა მანქანამაც შეიძლება შეუტიოს სწორედ ეს ხდება ნოზაძე არის შიდა ტრაექტორიაში ძალიან სარისკო მანევრი ნამდვილად კიკნაძის შესრულებით არ დაუტოვა არჩევანი მან ლუკას ნოზაძემ გადაინაცვლა მესამე პოზიციაზე მაგრამ ლუკა როგორც ხედავთ შიდა ტრაექტორიით ბრავო ლუკა მეორე პოზიცია ორ მანქანას ერთად გაასწრო დაიბრუნა მან მეორე პოზიცია კიკნაძეს და ნოზაძეს შორის კი მესამე პოზიციის ბრძოლა გრძელდება ჯერჯერობით წინ კიკნაძეა რომელიც ნოზაძეა რომელიც ცოტათი შეეხო ლუკას იქი მოცურდა მე ვინ მოცურდა თავარდქილაძე მოცურდა ჩემპიონატის ლიდერი სამწუხაროდ როგორც მე შევნიშნე სანდრო გადავარდა ტრასიდან რაც ძალიან სამწუხაროა მისთვის ეს კი კიკნაძე დათო კიკნაძე თქვენს ეკრანზე რომელსაც თავის რეზო ბობოხიძე უტევს ნახოთ რეზო რას მოახერხებს სტარტფინიშზე შედის რეზო კურვე გრანდეში არის ერთი ტრაექტორია არ დაგვაუწყდეს ხოლო ორი მანქანა შედის ამ მოსახვევში რითი დასრულდება შიგნით დარჩა როგორც ჩანს რეზი მაგრამ ამ მომენტში შიგნით ისევ კიკნაძეა მეოთხე პოზიციისთვის რა ბრძოლა არის საბურავში დააკვირდით შიდა ტრაექტორიაში რეზია მაგრამ გარეთ კიკნაძე აქვე უკან მათ დაეწია დათუაშვილი და კობოსნიძემ საინტერესო ბრძოლა რეზოს და დათოს შორის მეოთხე პოზიციისთვის წინ კი ხიზანიშვილი ტურიაშვილი ნოზაძე არ შეცვლა მეოთხე პოზიციისთვის ბრძოლა გრძელდება კიკნაძე ბობოხიძეა ჯერჯერობით შიგნით შიდა ტრაექტორიაზე დარჩა რეზი შიგნით ნახოთ აი ამ მოსახვევის მერე მარცხნივ არის მოსახვევი აქედან გამომდინარე არა წინ არის უკვე რეზო გარე ტრაექტორი უცდილობს დათომ გადაუჭრას მაგრამ აი ზუსტად ის მოხდა დათუაშვილმა გამოიყენა კიკნაძის ეს ასე ვთქვათ შეცდომა რადგან დაკარგა მან ტრაექტორია და გამოიყენა სწორედ ეს დათუაშვილმა ამასობაში კიკნაძე კიდევ ერთ პოზიციას კარგავს სამჯერად კობოსნიძესთან მეექვსე პოზიციაზე გადავიდა მაგრამ შიგნით ორი კიკნაძე არ თმობს არაფერს დათო ამასობაში წინ ბობოხიძეს და დათუაშვილს შორისაც დაინთო მეოთხე პოზიციისთვის ბრძოლა ამასობაში ტურიაშვილს ნოზაძე ძალიან მიუახლოვდა მეორე პოზიციისთვის ბრძოლა გვექნება სავარაუდოდ გიორგის და ლუკას შორის ლიდერი ხიზანიშვილი ჯერჯერობით წამიდა 1/10 წინ არის ნამდვილად კარგად გამოიყურება სუფთა ტრასაზე ხიზანიშვილი ტურიაშვილი უკვე ეწევა მას ნელ-ნელა უკვე 19-დამდე ჩამოვიდა ხოლო ტურიაშვილს და ნოზაძეს შორის ნახევარი წამი საშუალოდ მოიხა ამ მომენტსაც 2/10-ია ძალიან ახლოს არის უკვე შეტევის მანძილზეა ნოზაძე ნახოთ რამდენად მოახერხებს შეტევის განხორციელებას გარე ტრაექტორიით ცდილობს ნოზაძე შეუტიოს აი აქ მეოთხე პოზიციისთვის ბრძოლა როგორც ჩანს დათუაშვილმა გადაასწრო ბობოხიძეს სამწუხაროდ გამოგჩა მაგრამ ბრძოლა გრძელდება როგორც ჩანს ლიდერობისთვის იქნება ვიმედოვნებ ბრძოლა რადგან ტურიაშვილი ამცირებს სხვაობას ხიზანიშვილთან სად არის ჩემპიონატის ლიდერი თავარდქილაძე მე-14 პოზიციაზე არის თავარდქილაძემ წინარბოლა დაასრულა მეორე პოზიციაზე და 75 ქულით ლიდერობს ჩემპიონატს ჯერჯერობით
ხოლო წინარ ბოლის გამარჯვებული დათა ქაჯაია მერვე პოზიციაზეა ჯერჯერობით და წამიდა 6-10 აგებს კიკნაძესთან და ეწევა მას უფრო და უფრო პირველი ხუთეული ხიზანიშვილი ტურიაშვილი ნოზაძე დათუაშვილი ბობოხიძე ხოლო პირველი სამეული შეიკრა ხიზანიშვილი ტურიაშვილი ნოზაძე და დიდი იმედი მაქვს რომ ლამაზ და საინტერესო ბრძოლას ვიხილავთ მეოთხე წრეზე გავიდნენ უკვე ჩვენი ბოლელები კურვე გრანდეს გადიან ისინი შემდგომ მარჯვნივ უკვე კამპანიანოში კიდევ უფრო მცირდება 16-მდე შეამცირა ლუკამ უკვე სხვაობა ხიზანიშვილთან ნოზაძე მიყვება მას 13-ში ძალიან საინტერესო იქნება პირველ სამეულში ბრძოლა დაველოდოთ მათ ჯერჯერობით დათუაშვილი 2.7 წამით ჩამორჩება ხიზანიშვილი გადაამუხრუჭა ტურიაშვილმა რაც გამოიყენა ნოზაძემ და კიდევ უფრო მიუახლოვდა ლუკას 2.1-ია უკვე სხვაობა მათ შორის შეტევის მანძილზე არის უკვე ნამდვილად ნოზაძე კიდევ ერთი გადამუხრუჭება ლუკასი აქ კი ქაჯაია და კიკნაძის ბრძოლა ვნახოთ დათა ძალიან მარტივად დაეწია კიკნაძეს რომელმაც ბოლის დასაწყისში თუ გაიხსენებთ სადღაც მესამე მეოთხე პოზიციაზე იმყოფებოდა ნახევარი წამია სხვაობა სავარაუდოდ დათა ძალიან მალე შეტევებს დაიწყებს კიკნაძეზე 4-10 სხვაობა ამაზად დრიფტით შევიდა კიკნაძე მოსახვევში აკი რა ხდება გამყრელიძე ასწრებს სარჯვევაძეს აქვე არის მეუძმევაძე მე-16 პოზიციაზე იბრძვის მე-15-ისთვის გამყრელიძესთან შეტევა მეუდის მაგრამ ჯერჯერობით ართმობს პოზიციას გამყრელიძე ართმობს კი არა პირიქით უტევდა სარჯვევაძეს უკან კი კიდევ უფრო 8-10-ია ლიდერებში უფრო სწორედ სხვაობა ხიზანიშვილი ტურიაშვილი ნოზაძეს შორის ნახეთ რამდენად ახლოს არიან ერთმანეთთან პირველი სამეული განლაგებული და რაც ყველაზე საინტერესო არის დათუაშვილიც ეწევა მათ თუ სამი გაოთხდება ძალიან საინტერესო არის ეს ყველაფერი დათუაშვილს ერთი პოდიუმი აქვს მესამე პოზიციაზე დაასრულა დათუაშვილმა ამასობაში ტურიაშვილი უკვე 2-10-ია ხიზანიშვილთან პირველ სამეულს შორის არის 7-10 სხვაობა წარმოიდგინეთ როგორც ჩანს დათუაშვილმა მცირედ შეცდომა დაუშვა რადგან 2 წამამდე გაიზარდა ისევ ლიდერს და მას შორის სხვაობა შესანიშნავი ბრძოლა პირველ სამეულს შორის ვნახოთ ნერვებით ძალიან მნიშვნელოვანია არ უნდა უთხროს ნერვებმა აქში და ტრაექტორიაში ცდილობდა დაენახა სარკეში ხიზანიშვილს ტურიაშვილი აქ უკვე კიდევ ერთი გადამუხრუჭება 3 მანქანა მათ კიდევ უფრო მიუახლოვდა დათუაშვილი როგორც ჩანს ხიზანიშვილს უკვე უჭირს პრესინგის გაძლება ვნახოთ 2 წრე აქვს მას კიდევ დარჩენილი ბოლო მოსახვევს გადის მე-5 წრის ხიზანიშვილი გიორგი ნოზაძის მანქანიდან დანახული კადრები ვნახოთ კურვე გრანდე აი დააკვირდით როგორ გადიან გაზის პედალზე ბოლომდე ფეხ დაჭერილი გიორგი ნოზაძე და შეჯახება ნამდვილად საინტერესო კადრი იყო დაიჭირა თავის მანქანა ტურიაშვილმა ძალიან გვიან დაამუხრუჭა როგორც ჩანს გიორგი ნოზაძემ რის გამოც ვეღარ გათვალა უკვე მაგ საინტერესოა ნიკამაც რამდენად ადრე დაამუხრუჭა რადგან შეჯახება ფაქტია იყო რის გამოც ლუკამ დაკარგა დრო ლიდერთან ხიზანიშვილს კი მიეცა ამოსუნთქვის საშუალება ხოლო ნოზაძეს ეს შეცდომა დაუჯდა იმათ რომ დათუაშვილი უკვე 3-10-ია მასთან
ნამდვილად საინტერესო და კარგი ბრძოლა არის მეორე პოზიციისთვის უფრო ლიდერი ოდნავ მოცილდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბოლო წრეზე კიდევ შეიკრებიან უკვე 5 მანქანა იკრიბება ფაქტიურად ლიდერობისთვის ბრძოლა, არავინ არ იცის რა მოხდება. ბოლო წრეზე აკი დათუაშვილი უკვე ძალიან აგრესიულად უტევდა ნოზაძეს, მაგრამ მას გადამოხრუჭება მოუწია, რის გამოც მან დაკარგა დრო, ბობოხიძეც მიუახლოვდა ამასობაში 4-ეულს, რომელიც გახდა 5-ეული. ხიზანიშვილი, ტურიაშვილი, ნოზაძე, დათუაშვილი, ბობოხიძე პირველი 5-ეული არის 2 წამში ერთმანეთთან დაახლოებით, რაც უფრო მეტ ინტერესს აძლევს. ნახოთ 6 მეათედი ლიდერს და მეორე ადგილოსან შორის დათუაშვილს და ნოზაძეს შორის არის ბრძოლა საინტერესო მესამე პოზიციისთვის. აი უტევს უკვე როგორც ხედავთ ცდილობს შეტევას, აქ დაიჭირა ტრაექტორიაზე როგორც ჩანს დათუაშვილმა. ნოზაძე ნახოთ გარე ტრაექტორიით არის ბრძოლა, გადავარდა ტრანსფერ, რაც გამოიყენა რეზიმ, ბრავო რეზის მეოთხე პოზიციაზე და სამწუხაროდ დათუაშვილმა დაკარგა თავის მანქანაზე კონტროლი, რამაც დააკარგინა მას კიდევ ერთი პოზიცია, კობოსნიძე გადაინაცვლა მეხუთე პოზიციაზე. ამასობაში რეზი ბობოხიძე უტევს გარე ტრაექტორიიდან ნოზაძეს, შეძლებს თუ არა აბა ტრაექტორიის გადაჭრას რეზი, ვერ შეძლო, ჯერჯერობით რჩება ტრაექტორიაზე. ნოზაძე მესამე პოზიციისთვის ბრძოლა გრძელდება, ხიზანიშვილი და ტურიაშვილი კი პირველ მეორე პოზიციას იყოფენ 4 მეათედია, სხვაობა ბოლო წრეზე მიდიან ბოლელები, შეგახსენებთ. ნახოთ ექნება კიდევ პატარა შანსი ლუკას. დავეოდოთ გადიან ბოლო სექტორს ბოლელები, ხიზანიშვილი, ტურიაშვილი, ნოზაძე, ბობოხიძე, კობოსნიძე, დათუაშვილმა დაკარგა და ქაჯაიაც კი მიუახლოვდა მას. ქაჯაია კი იბრძოლებს, რა თქმა უნდა, ყოველ ქულას მნიშვნელობა აქვს. აქ კი ხიზანიშვილი უახლოვდება თავის პირველ გამარჯვებას და ნამდვილად ბოლო მოსახვევი სახელად რომა გადის ხიზანიშვილი და მიულოცოთ მას ფაქტიურად გამარჯვება. დიახ, ნამდვილად ტურიაშვილი მეორე პოზიცია, მესამე პოზიცია ნოზაძე, მეოთხე ბობოხიძე, მეხუთე კობოსნიძე, მეექვსე დათუაშვილი, მეშვიდე ქაჯაია, რომელსაც ვერ მოახერხა საბოლოოდ დათუაშვილის შეტევის განხორციელება, კიკნაძე მერვე პოზიცია, მეცხრე სვანიძე, მეათე მგალობლიშვილი და სანდრო თავართხილაძე ჩემპიონატის ლიდერმა ვერ მოასწრო ქულებში შეცვლა. ქულები რა თქმა უნდა დაითვლება და უფრო საინტერესო იქნება რომელი ბოლელი არის ამ მომენტში ჩემპიონატში ლიდერი. ეს კი ტურიაშვილი, რომელსაც აიღო პოდიუმი მეორე პოზიციაზე დაასრულა, ხიზანიშვილი კი გამარჯვებული ულოცავ ნამდვილად. საინტერესო ბრძოლა იყო, თუ არ იყო თქვათ ბევრი გასწრებები, ნამდვილად ძალიან დაძაბული იყო და რაც თავარია ახლოში არიან ერთმანეთთან ბოლელები. აქ კი მეუდმევაძე მე-14 პოზიციაზე დაასრულა მან ბოლა, გამყრელიძე მე-15, მე-16 კახელიშვილი, ხოლო მე-17-ზე დაასრულებს ირაკლი სარჯოვაძე რბოლას. ვუოცავ ყველა ბოლელს ამ წინვალ რბოლას, საინტერესო და კარგი კადრებია. მე კი ამ დრიფტის ფონზე მინდა დაგემშვიდობოთ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა გადაუხადო საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციას და